Այդ ամենալիոից։ Հա, մոկլա դեսագի 8-ը։ Մոսախտանի, հա։ Գամդեմ դրիս ցին, դամիհակես արխի, ამ օփերս դրանդալտվս հույսաուბრებ, და ხო ესე იგი ինձ საინტერესებულები ხართ თუ რა დაიმართა არ სამ დროის რამოდენიმე დღის განმავლობაში. უბრალოდ ვიდეოს ბოლომდე, დღევანდელ დღეს სრულიად მაგ საკითხს შევეხები. ხო, ისიც არ გაინტერესებთ, სადღაც ხვალ ან ნუ შემდეგი ვიდეო იქნება ესე რომ ვთქვათ, ვიდეო თამაშზე, რა თქმა უნდა, დაბრუნდებით, ჩვეულებრივად გავაგრძელებთ ვიდეოების დადებას, როგორც ყოველთვის ვაკეთებდი, მაგრამ დღევანდელ დღეს განვიხილოთ ესე იგი რა დაიმართა არს. ვიდეოს დავყვებ რამოდენიმე ნაწილად. პირველი იქნება ესე იგი როგორ მოხდა, როგორ დაიმართა ეს ყველაფერი. Მეორე ის რომ ვინ დამეხმარა და რა გავაკეთეთ რეალურად, რომ გადამერჩინა ეს არხი და მესამე ალბათ შემდეგში რა იქნება და როგორ განვითარდება ესე რომ ვთქვა არხი. პირველ რიგში, მოდი განვიხილოთ ესე იგი როგორ მოხდა ეს ყველაფერი, როგორ დაიჰაკა ჩემი არხი, ვინც არ იცით, რამოდენიმე დღის წინ დამიჰაკეს არხი და ესე რომ ვთქვა, სადღაც 5 დღის განმავლობაში არხი გამქრალი იყო. და ამასაც ესე იგი ცალკე ველაპარაკებთ, ეს იქნება მეორე საკითხი, რომელსაც განვიხილავთ დღევანდელ დღეს. პირველ რიგში, როგორ დამიმართა ეს ყველაფერი. როგორც ყოველთვის ვაკეთებდი, სპონსორულ შემოთავაზებს ვიღებ ხოლმე, რა თქმა უნდა, თავისთავად რომ უფრო განვავითაროთ ჩემი სეტაპი ესე რომ ვთქვათ, ზირთად მხოლოდ მაგისთვის ხარჯავ, ზირთა იმ თლიანად YouTube-ის შემოსავალს თითქმის. ამ ხარჯავ ჩემი პირადი დაკმაყოფილების მხრივ, ან ზოგადად სეტაპის გასაძლიერებლად. შემდეგ იქნება მონიტორი, უფრო კარგი არისხიან ვიდეოებს შემოგთავაზებთ, აუცილებლად ძალიან მალე იქნება. ვიღე სპონსორული შემოთავაზება რანდომული კომპანიისგან, რომელიც რეალურად არ ყოფილა ეს კომპანია, რეალური. ჩვეულებრივად ვისაუბრეთ თუ როგორ იქნებოდა ეს სპონსორული ვიდეო, რომელსაც გავაკეთებდი. იმისაც რომ გამეკეთა ეს სპონსორული ვიდეო, უნდა ჩამეწერა მათი აპლიკაცია თამაში, რომელსაც ესე იგი განვიხილავდი და ვითამაშებდით თქვენთან ერთად და შემოგთავაზებდით, მაგრამ რა თქმა უნდა თავისთავად უნდა დაურწმუნებულიყავი, რომ ეს იქნებოდა ნამდვილი თამაში და არანაირი სკამი ან რაღაც მსგავსი და თუ იქნებოდა ესე იგი შეიძლება ოდესმე გამეკეთებინა ხანხის მხრივ და მეთქვა რომ უბრალოდ სკამია და არ გადახვიდეთ, უბრალოდ ყურადღება არ მიაქციოთ. ჩვეულებრივად ესე იგი საუბარი იყო იმაზე თუ როგორ იქნებოდა ეს სპონსორული ვიდეო. მომიწია ესე იგი ამ ვითომ აპლიკაციის ჩაწერა, რომ დამეინსტალირებიათ მათი თამაში. რა თქმა უნდა, მიყენია კომპიუტერში ანტივირუსი და მეგონა ესე რომ ვთქვათ, განსაზღვრავდა იმას, რომ რაღაც ვირუსი ჩავიწერე კომპიუტერში, მაგრამ რა თქმა უნდა, არა. როგორც ხვდებით ალბათ, ხო? გავხსენი ეს აპლიკაცია ბჭყალებში და ხო, ესე რომ ვთქვათ, ფუფ გაქრა. ზუსტად ესეთი რაღაც დაიმართა გრიგალასაც. მაგასაც საკმაოდ კარგად აქვს ესე რომ თქვა ახსნილი როგორ მოხდა ეს ყველაფერი და რა დაიმართა. შეგიძლიათ ნახოთ ეგ ვიდეოც. მაგაც კარგად არის განსაზღვრული რა უნდა გააკეთო იმისათვის რომ გადაარჩინო შენი არხი თუ ესეთი რაღაც დაგემართებათ. იმას ვიტყვი ამ ვიდეოში როგორც გრიგალამ თქვა, თუ რაიმე მსგავსი დაგემართებათ, დაგიჰაკავენ აკაუნტს რაიმე მსგავს. რაღაც ისეც არიზანთ რომ გაყედით არხს და მერე დაბრუნება მოგინდებათ. თორემ დამიკავშირდით. არ ვიცი როგორ შეძლებთ ამას, ყველანაირად ეცადეთ. ვეცდები ყველანაირად რომ დაგეხმაროთ, იმიტომ რომ ისეთი შეგრძნება იყო, როდესაც დავკარგე არხი. რომ აი მართლა არავის არ უსურვებდი ამდენი ხნის შრომა, რომ ხო ვიღაცა დასო დაგართვევს. მოკლედ ესე გავხსენ ეს ვითომ საინსტალაციო, გაქრა ფაილი, ეგრევე მივხვდი რომ რაღაც რიგზე ვერ იყო, რატომაც ესე იგი დიდი ყურადღება არ მივაქცია და მეორევე დღესვე თუ ვწდები, შეძლეს ესე იგი მთლიანი არხის გადაფორმება. მეილიდან დაწყებული, ტელეფონის ნომერი მოხსენს ჩემი, ან ტელეფონზე კავშირი არ მქონდა, ანუ ჩემ არხს არ ქონდა ტელეფონთან კავშირი, საერთოდ მოხსენს ყველანაირი დაცვა და გადაიფორმეთ. ესე იგი, როდესაც ეს ყველაფერი გავაანალიზე, ალბათ მიხვდებოდით, როგორი საშიში შეგრძნება იქნებოდა ჩემთვის. ესე იგი, ვეცადე, მყავს ესე იგი YouTube არხის მენეჯერი, ესე ვეცახი ხოლმე, მაგრამ უბრალოდ მეხმარება ხოლმე რაღაც პატარ დეტალებში, რომ რაღაცები გავიგო. დავკავშირდი მას და ხო, ესე იგი შემომთავაზა აი ამ ადამიანის თავი. ალბათ იცით, მაიკი, რავი, წლებია, ერთად მოვდივართ ესე რომ ვთქვათ ჭყალებში. ძალიან დიდი ხნის წინ, სადღაც 3-4 წლის წინ ერთად სტრიმავდით, Minecraft-ს თამაშობდით, გადაობდით, ერთ სიტყვით მეგობრობთ დიდი ხანია. და თურმე ესე იგი მაიკს სოდნია ესეთი რაღაცები გაიგება ესე რომ ვთქვათ და ალბათ ესე იგი გრიგალასთანაც ჰქონდა რაღაც კავშირი იმის მხრივ რომ მასაც დაეხმარა თუ ორწები არ ვიცი ეგ ნამდვილად და ესე იგი მივიღე ჩვენი მეგობარი მაიკის დახმარება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. აი ეს ადამიანი არის მიზეზი იმისა რომ არსებობს ისო GameStamps-ის. აქვს ორი არხი, შეგიძლიათ ნახოთ, პლუს 18 არის ზევით არხი. გასავლთ ესე იგი როგორ უნდა შეეშვათ მოწევას, ვისაც გინდათ ნახეთ ეს არხი. და ხო ესე იგი გეიმინგი არხი არის ქვევითა. ვისაც გაინტერესებთ, ნახეთ აუცილებლად და რავი, გადადით გამოიწერთ არხი, ვინც დაინტერესებთ. ძალიან მადლიერი ვარ ადამიანის და ნამდვილად იმსახურებს ესე რომ ვთქვათ აღნიშვნას და ძალიან დიდი მადლიერი ვიქნები თუ გამოიწერთ მის არხს, ნებისმიერს არაკნიშნულობა. ორივე პროექტი არის, ნენელა ესე იგი აქტიურობს ორივეზე, ცდილობს ყველანაირად. Მაიკთან დაკავშირების შემდეგ მან შემოთავაზა რომ ესე რომ თქვა დავკავშირებოდი Twitter-ზე, ჩვენს YouTube-ს. და ხო ესე იგი თანდათან ამ ეტაპებსაც განვიხილავ. თუ ვერ დამიკავშირდებით, ამ ვიდეოს ნახავთ და იმით მიხვდებით რა უნდა გააკეთოთ თუ ესეთი რაღაც დაგემართება. მოკლედ ესე იგი დავკავშირდი YouTube-ს, DM-ი ვიწერე Twitter-ზე. მაიკმაც უთხრა რომ ჩემ მეგობარს დაუჰაკეს არხი, მე სახელი დავწერე Games MCC. შეგიძლია თუ არა რომ დავუკავშირდეთო, მე ჩემი Twitter-ი შესთავაზა. დროთა განმავლობაში შემდეგ ვიკონტაქტე ამ YouTube-თან, მე გადავედით ესე იგი email-ზე, ვიკონტაქტეთ და ხო ესე რომ თქვათ, ჯერ დავიბრუნე მეილი, გათიშული იყო არხი სპეციალურად 4 დღის განმავლობაში იმის გამო რომ რაღაც არ აიტვირთა თანამებს გავსი, რაღაც სისულელები არ ეკეთებინათ. თუ არ ვცდები გაყიდეს კიდეც არხი, დარწმუნებული არ ვარ. Exodus Wallet-ი ეწერა თუ რაღაც მსგავსი, როდესაც გაიყიდა ჩემი არხი, თუ არ ვცდები, არ ვიცი მართლა, მაგრამ ჩემი აზრით ხო ესე იგი რომ თქვათ, გაყიდეს და მოატყუეს ის ადამიანის ვისაც მიყიდეს, რომ ხო, ჩემი არხი არისო და მინდა რომ მოკიდო, მაგრამ რეალურად მოპარული არხი იყო. ამიტომ ესე იგი არანაირი ჰეიტი არ უნდა გადავიდეს Exodus Wallet-თან, იმიტომ რომ ტიპებიც კარტყმაში არ არიან, რა მოხდა საერთოდ. არანაირი კავშირი არ აქვს, როგორც ვთქვი, მათ ამ ყველაფერთან. და ხო, ესე ვთქვათ, დავიბრუნეთ მეილი და დროთა განმავლობაში აღდგა ჩემი არხიც და მომიწია ესე იგი სახლის შეცვლა. სამწუხაროდ Windows-ი გადავაყენე და რაღაც ფაილები წამეშალა სისტრაფეში, ესე რომ ვთქვათ. YouTube-ის რითაც ესე იგი მომონტაჟებდი და რაღაც ფაილები, რაც მჭირდებოდა რომ YouTube-ით ვიდეო დამემონტაჟებინა, სამწუხაროდ და დავკარგე ბანერიც, თავიდან უნდა გავაკეთო ახლა ეს ყველაფერი. ხო, და გადავაყენე Windows-ი იმის პირ რომ, ხო, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ის რაიც რა ხდება, იქნება ფაილი ისე კომპიუტერში იყოს, იქნებოდა. და ხო, ესე ვთქვათ, სიფრთხილე გამოვიჩინე და გადავაყენე Windows-ი ძალიან სწრაფადვე. შეცვალა ყველაფერში პაროლი, ამიტომ ხო, ყველაფერი დაცულია, ყველაფერი კარგად არის, რაც მთავარია და ხო, ესე რომ ვთქვათ ვისაუბროთ ახლა მესამე ეტაპზე, რომელიც არის არქის მომავალი. გამომჯობესებ ხარისხს ვიდეოს, იმიტომ რომ მაქვს ახლა 1366x768-ზე, რომელიც არის 720p იგივენაირად ეკრანი. და ვიღებ როგორც წესით 1080p-ზე. რაღაც პატარა ხარისხს უმატებს, თუ არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ ვიღებ მაინც ამ 1080p-ში, რომ პატარათი მაინც მოგცეთ ხარისხი ვიდეოში, მაგრამ ვიყიდი ახლა 144 Hz-იან მონიტორს და 1080p-იან მონიტორს, რომ უფრო მეტი, უფრო კარგი კონტენტი შემოგთავაზოთ და უფრო კაი ხარისხიანი. ვეცდები რაც შეიძლება მეტი ვიაქტივრო, ისაც ვაქტიურობდი, მაგრამ ამ დამპალი ჰაკერების გამო მომიწია ესე იგი გვიწია შეჩერება 7 დღე, სადაც 5 დღე დავკარგეთ. და ხო ესე იგი კიდევ ერთხელ ბოდიში ჩემ ბრალი იყო ფაქტობრივად, ნამდვილად ჩემ ბრალი იყო, რომ უფრო დიდი, უფრო მეტი სიფრთხილე არ გამოვიჩინე და უფრო ყურადღებიანი არ ვიყავი იმის მხრივ, რომ ხო შეიძლება თემო რომ აგერები დაგესხნეთ, თავს და ვერც კი მივხვდეთ. ამიტომ ხო ესე იგი აუცილებლად გამოვიჩენ სიფრთხილას ამიერიდან. ხო, იმედი მაქვს მსგავსი რაღაც აღარ განმეორდება ნებისმიერ მხრივ. ეს იყო ესე იგი ჩემი პატარა პოდკასტი ისევ და ისევ. ამიტომ ხო, რა ისწავლეთ დღევანდელი დღის დასკვნა იყო რომ გამოჩენთ სიფრთხილეებად. იმის თქმა მინდა ასევე რომ აპდეიტები ყოველთვის იდება ან ჩემს Facebook-ის ჯგუფში, ან ჩემს Instagram-ზე, შეიძლება დავდო story-ზე, ან ჩემს Discord-ის ჯგუფში. არ გაქვთ დალაიქებული ეს ყველაფერი, რაც ჩამოთვალე, ან გაწევრიანებული თუ არ ხართ, გაწევრიანდით, ყველაფერი იქნება აღწერაში ლინკები. რამე ახალი თუ მოხდება რაღაც ესეთი რაღაც თუ მოხდება და ისე დავიბრუნებთ არხს დიდი ალბათობით. ხო, არ მოხდება, მაგრამ მაინც ვიძახი გქონდეთ ეს რაღაცები აქ იყავით გაწევრიანებულები, რომ ხო, რა იცით რა ხდება, რომ გაიგოთ ეს ყველაფერი ჩემზე, რაც მოხდება ზოგადად და იმედია გაითვალისწინებთ და ხო, ესე რომ ვთქვათ, მაგაც გამომყვებით, რომ გაიგოთ სიახლეები ჩემზე, ჩემს ცხოვრებაზე და ჩემს არხზე. ხვალიდან თუ არა ზეგიდან უკვე, ალბათ ხვალიდან დაიდება ესე იგი გეიმინგ ვიდეოები, ჩვეულებრივად გავაგზავნებთ. მადლობა ყველას, ვინც მოითმინეთ. ხო, ესე რომ ვთქვათ, მაინც 4 დღე არ არის ცირე ამ ხელა არხისათვის, იმიტომ რომ უნდა ვაქტიურობდე ყოველთვის, როდესაც ამ ხელა არხი გაქვს, დიდი პასუხისმგებლობა გაქვს, რა თქმა უნდა. თავისთავად ვეცდები რომ რაც შეიძლება მეტი კონტენტი შემოგთავაზოთ. და ვიცი ესე იგი მთელი ვიდეო ხელები თუ ლაპარაკო, მაგრამ ესე არის. როგორც თქვი, გამოვყევთ Instagram-ზე თუ გენდერს მეტი სიახლეები ჩემზე. და ხო, ესე იგი გამოიწერეთ არხი, unsubscribe-ები გააკეთა ხალხმა, რა თქმა უნდა, მიხვდნენ რომ ვიღაც გაყიდაო არხიო, წაუშალო YouTube-მო, მაგრამ ხო, არაფერი მსგავსი უბრალოდ დამიჰაკეს და დავიბრუნეთ ჩვეულებრივად. ამიტომ ხო, ესე ისევ გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილები. ხო, როგორც ხა დავბრუნდით ჩვეულებრივად არხზე და ისევ მე ვარ. გონიგი. ამიტომ უცებ გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი. თუ გიხარია ჩემი დაბრუნება, გლიჯეთ ლაიქს, ნახოთ რამდენი ლაიქს დავაგროვეთ, ძალიან მაინტერესებს. იაქტიურეთ ლაიქებით. მეთქი იყო Games MCC და ხო, დიდი ხანი არ შემითქვამს. ისევ წარმატებებს და მეგნახოთ შემდეგ ვიდეოში. Bye.